პირველ რიგში მადლობა თქვენ რომ დაინტერესდით ამ თემებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო მხარდაჭერა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანებისთვის. ეხლა რაც შეეხება კარანტინის მოხსნას და მიმოსვლის აღდგენას ენგურის ხიდზე, მე აქვე მინდა დავაზუსტო, რომ ეს ხიდი გახსნილი არ არის ყველასთვის. აქ მოძრაობს ის გარკვეული სეგმენტი მოსახლეობის, ეს არიან პენსიონერები, ეს არიან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები, არიან მრავალშვილიანი ოჯახების წარმომადგენლები და არიან კიდევ სოციალურად დაუცველები. ანუ ეს არ არის პატარა სეგმენტი, მაგრამ ანუ ფართო მასებზე ეს ჯერ კიდევ არ არის გავრცელებული. და იმედია სრულად მოიხსნება ეს შეზღუდვები, თუ რა თქმა უნდა პანდემია მოგვცემს ამის საშუალებას. ეხლა რა შეეხება მდგომარეობას, აი ბოლო სამი დღის მონაცემები არ მაქვს, თორე აი მანამდე რაც მონაცემები გვაქვს, იქიდან დაახლოებით 1200 ადამიანმა გადაკვეთა ენგურის ხიდი და აღმოჩნდა, რომ აქედან კოვიდი დაუდასტურდა მხოლოდ 2 ადამიანს. ასე რომ ეს გავრცელებული მითები, რომ აქ რაღაც საშინელება ხდებოდა გალის რაიონში ამ კუთხით, აღმოჩნდა, რომ ნამდვილად ასე არ არის ეს. და ეხლა მე მოძრაობ გალში და ვხედავ რა ხდება და როგორ ხდება. ეს ერთი. ეხლა რაც შეეხება ამ კარანტინის მოხსნას, ნამდვილად ეს იყო ძალიან საჭირო, აუცილებელი და მე ვიტყოდი დაგვიანებულიც, იმიტომ რომ აი ეს პრობლემა, რომ არ ყოფილიყო კარანტინის პრობლემა, ჩვენ იმ საშინელ მსხვერპლს, რომელიც ჰქონდა ლოკვირის უკანა კვირეების განმავლობაში, ნამდვილად არ გვექნებოდა ეს მსხვერპლი, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ საშუალება, მათი სტატუსი აძლევდა მათ იმის საშუალებას, რომ გადაეკვეთათ უპრობლემოდ ენგურის ხიდი, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ უნდა მოხვედრილიყვნენ ამ 5-დღიან კარანტინში და მათ ოჯახური მდგომარეობა არ აძლევდა იმის საშუალებას, რომ დარჩენილიყვნენ ამდენი დღე, ამიტომ წავიდნენ ამ დიდ რისკზე. მე აქ მყავს მოსწავლეები, აბიტურიენტები, ენტები მყავს და ბავშვებმა მე ისეთ ისტორიებს მოყვნენ ჩემთან, როდესაც მათ მოუხდათ გადალახვა გადაუდებელი აუცილებლობის გამო, ხან ენგურით, ხან როგორ და ხან როგორ გაუვალი ტყეებით, რომ აი ბავშვებმა მითხრეს, რომ ამაზე ალბათ ბევრი დოკუმენტური ფილმი გადაიღებაო. ანუ ჩვენ ხომ ამ ბევრი თქმულის უკან ბევრ უთქმელსაც ვიტოვებთ გარკვეული მიზეზების გამო. ამიტომ ეს ტრაგედია, ამ ტრაგედიამ, ასე ვთქვათ, აი როგორ არის, იცით, ხანდახან ვამბობ, რომ აი ამ ენგურში ტიტილასავით ჩახრჩობილი ადამიანების ფონზე ჩვენ დავინახეთ ის საჭიროებები, უფრო უკეთესად სამწუხაროდ ამ ტრაგედიამ დაგვანახა, რამდენი ტრაგედია შეიძლება კიდევ მომხდარიყო ამ გზაზე. თუმცა მანამდეც იყო რამდენიმე შემთხვევა, ხო? ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანური ტრაგედია არ არის მარტივი და მარტივად გადასალახი ის ამბავი, როცა 5-6 საათი ზიხარ გაუვალ ტყეში და ელოდები, როდის არ გამოჩნდება აქ რუსი ეგრეთ წოდებული მესაზღვრე, რომ გამოეპარო მას და გადახვიდე აქ. ძალიან ისეთი მორალური, ფიზიკური და მორალური ის არის ეს ადამიანებისთვის ნამდვილად ზეწოლა, ასე ვთქვათ, მათთვის. გალის ქართული მოსახლეობა მიტოვებულად გრძნობდა ნამდვილად ცენტრალური ხელისუფლებისგან თავს, იმიტომ რომ აი მართლა ის როდესაც შენ კარანტინს დაუწესებ, შენს თანამოქალაქეს, იმ თანამოქალაქეს, რომელიც არის ძაფი აფხაზეთთან, ეხა ჩვენ ერთი წუთით დაუშვათ, რომ ეს 40,000-მდე ქართველი, რომელიც ცხოვრობს გალის რაიონის ტერიტორიაზე, რომ არიყოს და არიყოს აქ, ჩვენ როგორ გვექნება ძაფები აფხაზეთთან, ხო? ეს ძალიან ისეთი ის არის რა, შეიძლება ეხა მე ცოტა ეს საუბრობ ემოციურად, მაგრამ ემოციისგან ვერ დაიცლები, როცა ამ თემაზე საუბრობ. და კიდევ ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტი, რომელიც კიდევ აქ იყო ამ ხალხის მხარდამჭერი, იყო ენგურხესი. აი რომ არა ენგურხესი, აი თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ჩიტი ვერ გადმოფრინდებოდა ენგურს გაღმა და ენგურს გამოღმა, აი ნათელი წერტილივით გამოჩნდა ენგურხესის მომსახურე ავტობუსები, რომლებსაც ატანდა ხალხი ხან იქით,
და ხან აქეთ და მე ჩემი პირადი გამოცდილებიდან შემიძლია გითხრათ, ისეთი დატვირთული შემოდიოდა ეს ავტობუსი, რომ თვითონ მძღოლები არ ჩანდნენ და იმის გარკვევაში თუ ვის რა გამოუგზავნეს, აბა წამალი გამოუგზავნეს, აბა ტანისამოსი, აბა რა და აბა რა გამოუგზავნეს. ძალიან დიდი მადლობა, ამ ძალიან ესეთ ხორცშესხმული მაგალითია იმისა, თუ რა მდგომარეობაში შეიძლება აღმოჩნდეს საზოგადოება ბევრი ფაქტორის გამო და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის ოკუპაცია, რასაც მინდა მოკლედ ჩვენი საუბრის დასასრულს აუცილებლად კითხოთ, იმიტომ რომ ყველაფრის თავი და თავი არის ოკუპაცია და საოკუპაციო რეჟიმის მიერ ყოველდღიურად გართულებული საცხოვრებელი პირობები. მოკლედ რომ აგვიღწეროთ, როგორი არის დღეს რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის ხელსაწყოები, რომელსაც ის იყენებს გალში მცხოვრებთა წინააღმდეგ და იმისთვის, რომ გალში მცხოვრებლების იდენტობა კიდევ უფრო დააშოროს თავის სამშობლოს. თქვენ სწორად აღნიშნეთ ნამდვილად, რომ ჩვენ ალბათ პრობლემის ბოლოდან დავიწყეთ და სინამდვილეში პრობლემის თავი და თავი არის ის მავთულ ხლართები და აქ მდგარი რუსი ეგრეთ წოდებული მესაზღვრეები. აქ ბავშვების პრობლემას სთან ერთად ჩვენ ვაწყდებით პედაგოგების პრობლემას. აქ ხო ქართველი პედაგოგები არიან, რომლებაც განათლება თავი დროზე მიიღეს ქართულ ენაზე და მათთვის მარტივი არ არის ასწავლონ სხვადასხვა საგანი რუსულ ენაზე, ხო? ეს ძალიან რთული თემაა და ბუნებრივია განათლების ხარისხზე ეს აისახება. აი ახლა რომ მოვიყვანოთ მაგალითად გალის რაიონის სკოლებში არის მხოლოდ 2 საათი ქართული ენა, ერთი არის ლიტერატურა და ერთი არის ენა. დანარჩენი მეტი საათი ქართულში არ არის. ფორტიზაციისაკითხს. ეხლა აქ უმრავლეს მოსახლეობას აქვს ეგრეთ წოდებული ბინადრობის მოწმობა. ანუ როდესაც ისინი კვეთენ ენგურის ხით, ისინი წარადგენენ საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობასთან ერთად ამ იმას, რა ქვია, ბინადრობის მოწმობას. ეხლა ის რომ ვიღაცას იარაღით ადგებიან თავზე და გინდა თუ არა აფხაზური პასპორტი აიღო, ეს ნამდვილად არ არის. მედიკამენტების პრობლემა ნამდვილად არის, იმიტომ რომ ეხლა აქ არ არის დიდი არჩევანი მედიკამენტების, იმიტომ რომ ძირითადად ეს მედიკამენტები შემოდის რუსეთიდან და საქართველოდან, ენგურის გაღმა საქართველოდანაც კი შემოდიოდა, მაგრამ როდესაც ხიდი დაიკეტა, უკვე იქიდან რო აღარ შემოდიოდა, აქ ძალიან ბევრი ისეთი ძალიან საჭირო პრეპარატის დეფიციტიც კი შეიმჩნეოდა. ეხლა ჯანდაცვის სერვისები არის გალში, მუშაობს საავადმყოფო, თუმცა როდესაც არის ესეთი სერიოზული კვლევები საჭირო, ისინი ყველა გადაყავთ ზუგდიდში და არა მარტო გალიდან, სოხუმიდან, ოჩამჩირიდან გადაყავთ ავადმყოფები ენგურის ხიდით და აქვე ვიტყვი, რომ აი ამ პანდემიის პირობებშიც არ შეწყვეტილა ეს ამბავი. რა თქმა უნდა, აქ რუბლში იყიდება ყველაფერი, აქ ქართულ ლარებზე ვერაფერს ვერ იყიდი სამწუხაროდ, თუმცა აი არის მაღაზიები, სადაც ლარს იღებენ დაუშვათ რუსულ იმაში. ეგ არის, იქვე ახურდავებენ. დაახლოებით 3 წლის უკან იყო ეს ამბავი და მაშინ აქ იყო ხაჯიმბას რეჟიმი და იყო გალის ადმინისტრაციის მეთაურად ნადარაია და ამ ადამიანის ბრძანებით, გულისხმობ ნადარაიას, ჩაკეტილი იქნა ენგურის ხიდი მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს იყო ის პერიოდი, როდესაც იწყებოდა ეროვნული გამოცდები და ეროვნულ გამოცდებზე არ წასულიყვნენ ჩასაბარებლად აფხაზეთში მცხოვრები ქართველი აბიტურიენტები. და მიზეზი რა იყო ამის? ესეთი იდიოტური, აი მაპატიეთ გამოთქმისთვის, რომ ადამიანი ამბობს ასეთ რაღაცას, რომ ესენი იქ წავლენ, ისწავლიან, შეიარაღდებიან და შემდეგ აქ დაგვიწყებენ ჩვენ ბრძოლას. აი ეს განწყობა დღეს ნამდვილად არ არის, მაგრამ ჩვენ ვერაფერს ვერ უზამთ იმ წარე რეალობას, რომელსაც ჰქვია რუსი მესაზღვრე, რომელიც დგას, მე ასე ვიტყოდი, აფხაზსა და ქართველ შორის. და ისეთივე ოკუპანტია ქართველისთვის, ის როგორც აფხაზისთვის. და აი აფხაზებიც, მე მგონი, ნელ-ნელა ხვდებიან ამას. როდესაც ენგურხესი გათიშული იყო სარემონტო სამუშაოების გამო, ეგუშინ წინ ჩაირთო სულ ენგურხესი, ამ დროს აფხაზეთს ენერგიას აწუდი და რუსეთი. და 2 მილიარდი აქ რუსეთს
რუსისთვის გადასახდელი აფხაზეთს. აფხაზებს აფხაზეთისთვის რუსეთს არც ერთ ესეთ პროექტში, რომელიც შეიძლება აფხაზეთის ეკონომიკის განვითარების ყოფილიყო მიმართული, თანხა არ ჩაუდვია. ხა ამას ნელ-ნელა ხვდებიან, ნელ-ნელა.